ერთი კვირაა, კაცო, ერთი კვირაა. რა ერთი კვირაა? ერთი კვირაა, რაც ხო არ მოდის, ხო? ჯანდაბას. რა ჯანდაბა? მე ჯანდაბა მაგასა, ჰა? მაშა, კაცმა ერთი SMS-ი არ უნდა მოიწერო, ან სადა ხარ, ან როგორა ხარ, ჰა? გაგვიბრაზდა და. მაგრამ აღარ უნდა გადაუარო, ე? მაგან არ იცოდა ამდენი ხანი გულში წყენის ჩადება, კაცო. ესე იგი ერთი კვირაა უკვე რაც გავიდა და იქნება სოფელს გავაგებინოთ და მოვძებნოთ შვილო. რას ამბობ დედა? ერთი ეგ სცენა როგორ წარმოგიდგენია, რომ მთელი სოფელი ჩირაღდნებით დავრბივართ, მიხო ეძახილით და მემრე ტყეში ვიპოვით მუხის ქვეშ საწყლად ჩაძინებულს? დაგვცინებენ, ხო? რას ექვია ქმარი დაკარგულ? მარტო ნანულას ხო არ უთხრათ შვილო. თუმცა გინდა ნანულასაც ცოდნია და გინდა კიდე მთელ სოფელსა. ისედაც აი მთელი კვირა სულ თავზე დამტრიალებს, რომ იქნება მიხოზე და რაღაცა გამომტყუოს და გაიგოს. ხო და უთხარი რომ გურჯაანშია, თქო თავის ძმასთანა თქო. ხო. შვილო, იქნება აი გოგიტას უთხრათ. გამომძიებელია მაინცა და იქნება გამოვიყენოთ რაღაცაში, ჰა? და მემრე ეთო თაფლობისთვის აქ გოგოსა და ეხლა გაბუტულ მამაზე იფიქროს თუ სხვა რამეზე. ხო, ეთო. ძალიან ვახსოვართ ეხლა ეთოს, აი რაც გათხოვდა და წავიდა არა, ერთხელ არ შემოუხედი აქა რას ავშვრებით როგორა ვართ. თაფლობისთვის აქვთ ეხლა ბალღებსა და რა ქნან ეხლა. ხო, მე მიენაცვალოს დედა ამასა, როგორი ტკბილათა სძინავს, ხო? იყოს ეთო. ბალღები აკეთონ მაგათა ჯობია. გენაცვალოს დედა შენა შვილო, როგორი ტკბილათა სძინავს. კუნძი ეგა, კუნძი. გაჩედი გოგო. გიდი. დავატირე. დადუღებულია ე ტრამლიორი ამიტე და შენი დედა. შენი რაღაცა რას აკეთებ აქ, ჰა? გამიხტა გული ნანულ შენ ხარ. რა გინდა აქ? მე რა მინდა? შენ რა გინდა, ჰა? ისევ ძარცვავ მეზობლის მანქანასა. რას ავძარცვამ რა, ტრამლიორი დამჭირდა და. ბიჭო, მერე დღისით მზისით ღამე რისთვის არის და აღამდე გამოდი და რაც გინდა ის ამააცალე კაცო. აი რო დაგინახონ, ჰა? ვერაფერსაც ვერ დამინახავენ. შენ რა შესაძლოა მიხედე მიდი. ვერ შეხედი ამასა. ბრძანებებსაც რო იდრე ჩაგცხე ახლა. შენ რა გინდა რა? იმათთან მიდიხარ? ო, ძალიან მალავენ მიხოს ამბავსა. ამბობენ ძმასთან არის წასული. არ უჩხუბიაო, მაგრამ მე ხო ვიცი არა. ო, მეც ვიცი. შენ რა იცი შე ბეცო შენა. შევალ ეხლა იმათთანა. სანამ ყველაფერს არ გავიგებ, არ დავანებებ თავსა. მე ჩემო ვარ მოგეხმარები. წადი ღორებს მიხედი აჭამე. რა გინდა ქალებში, ჰა? ვირიც გადააბი. ო, კაი, ხო, კაი. მე დედა ის კი არ არის მთავარი მეზობლებს რას ვეტყვით კაცო? სინამდვილეში მიხო სად არის? აი ეგ არის საკები, აი სად არის ხო? აი სად არის? სად არის სხვაგან ახალი ვარაზი? სად არის ჭაღარამ დაწმინდა? მოდი ნანულ მოდი. კარგია სიმღერის ხასიათზე რო ხართ. როგორ ხართ? ანუ რა გაინტერესებს? პირდაპირას თქვი. მე ეთო როგორ არის? სიძე როგორ არის? მიხო როგორ არის? გურჯაანში არის წავიდა. უიმე, სულ დამავიწყდა. მიტოსან არის გურჯაანში წასული. უიმე, სადაც არის, როგორც არის, კარგად იყოს და სხვის ამბებს რო გებულობ. შენ ნიკოლა სად არის? ღორებს აჭმევს. ვირი უნდა გადააბას? ვის გადაბმასა, ცოლი დააბას, ისაც ჯობია. კოლა რას იზამს? ეგ თქვენი საქმე არაა. და მიხო სად არის და რას აჩურება, ეგ ხო არის შენი საქმე. კარგი, რა გაყვირებთ? კარგი, ხო ხედავთ მძიმე დედა ესა რა. მიხოს კიდე ძალიან კარგი სადაც არის და როგორც არის. მართალია თედო. ვინ არის მართალიო? თედო! რა გაჩხუბებთო? მართალი არაა? მე ჩემი ბუზღუნა. დედა კი. მერე კიდე კი არ მიმაქვს სულა კაცო. ამ ჩემ ფეხებს. ხო? ატვერტკა! რაც გინდა ისაკე. მერე მიხო. აბა მიხო. შენი სიძე ბიჭო. ვიცი რომ ჩემი სიძეა, მაგრამ აბა სად არის მიხო? ჩნდება საერთოდ რომ. ბიჭო. გაშოვდა მანოსა მართლა. საიდან იგონებ ბიჭო ეგეთ ჯორებ რა? რა იყო ნანულამ ხო არ გითხრა? არა კაცო, რა ნანულამ არა მართლა. სად არის შენი სიძე, ჰა? აბა მე რა ვიცი სად არის? მამისმულე. ო. მაიტა რეისში გამაბე. აგე პროსტო გია მაგარი რეისი გააგებ. სასომხეთიდან არის კელვინ კლაინის ტრუსიკები წამოსაღები. ჩავიდეთ, ჩამოიდეთ. რა საუბი ბიჭო? სამ ცალსა მომცემ სამ XL-სა. ოთხ ცალ. ოთხ ცალსა? წავიდეთ მაგიდე დავატირე. მაგრამ ნანულა ნანულა აგე ჩვენთან არის. ჩავიდეთ და ჩააბარე აჩოტებით ან ჩაიც დავლიოთ. წამო. ო, ტრუსიკები კაია, მაგრამ მოდი შენ უთხარი ძმურათა რა. აი შეუბედურო შენ რა, წამო წამო ვეტყვი, წამო. წამო, ო ჯიგარ. ნახევარ-ძმა ესე როგორც შეუყვარდა მიხოსა რომ ვერ ელევა და ამდენი ხანია იქ არის. შენ ძმა და ძმის სიყვარული იცი საერთოდ? მე რო ძმა არ მემენაწრო სულ აქ მყავს. რა? გაგიკვირდა? ძმა როგორ არ ამყავს? მეხი დაეცეს იმასა. განა არ მიყვარს, მაგრამ იმას რა მომანატრებს? გიჟი, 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 გიჟი. შენზე გიჟი? უი, მე ხო, აბა. ჩამოვყავ. ამას რა უნდა აქ, ჰა? ბიჭო, ღორებს აჭამე? ო, ვაჭამე კითხე თუ გინდა. მორჩი შენ მაგ მაიმუნობასა. მარო, მაინც ერთი ჩაი დაგვალეინა მე და კოლაი. მე რეისში უნდა წავიდეთ. დაჯექით შვილებო, დაჯექით. რა რეისში? სომეხებში. იცი ის მერე კოლამა რო არასცალია, ჰა? რა გინდა ქალო რა ვერ გავიგე. იმით არა ოთხი ტრუსიკი უნდა მაჭუგოს რომ რა ქვია იმის ტრუსიკებია? კელვინ კლაინის. ო, კელვინ კლაინი აი. სხვისი ტრუსიკები უნდა ჩაიცვა ბიჭო? ვაიმე, ვაიმე, რა სხვისი ტრუსიკი ქალო, რეებს აი ლაპარაკობ, გეყურება მაინც. არაფერი არ ჭირს კოლასა რომ სხვისი გამონაცვალი არ ჩაიცვას. კოლა, ადი წამო წავიდეთ რა, ამათი ნერვები აღარ მაქვს. აი მე რო გოუძლე ბიჭო, ერთი რო გოუძლე. მე რა ვიცი კაცო რა. რა არ იცი შენ ჰა? რა არ იცი მეთქი ჰა? ეს ბეცი ესა. კაი, აი სულ შენი გაფუჭებულია თედო კოლა რა, სულ შენი გაფუჭებულია. მოხედავ სახლში მოვიდე ერთი ჰა? ძნელია ოჯახის შენარჩუნება, ძნელი. მაგით რისი თქმა გინდა ვითომ ჰა? აი მიხო მაგალითათა. არ მოდის სახლში, არის მიტოსთანა. ხო შეიძლება რომ აი მაროც გაგიჟდეს და დაიფრინოს სახლიდანა. მაიცა მარო. აპირებ რამე ეგეთს, ა? რა რა. თონეში უნდა ჩავჭყუნო და ცეცხლი უნდა მიშვე. აბა რა, ყოჩაღი. ო და ერთი ცალი ძმაო შენზეა გეუბნები რა. მეთქი გეუბნები. რა იყო? რა იყო? ეთო. ძია შვილო. სადა ხარ შენ შობელ ძაღლო, რა თავი მოგვანატრე კაცო? ო. კაი ერთი, თუ გენატრებოდი, აი აქვე ვცხოვრობ და მოხვიდოდი. მართალია. რა ხდება სახლში? დედას ურეკავ, რაღაცა აბდაუბდებს მეუბნება მამას ურეკავ, არ ამპასუხობს. და მე მერე ეგერ ექნა ჩემთვის და გიპასუხებდი. ხო და ეხლა მიპასუხე. კითხი აბა რა გაინტერესებს? მშვიდობაა ხალხო. მშვიდობა. რა ეხ, კაცო, ამოიღე ხმა, გამისკდა გული. არაფერი კაცო, ძმა მე ენატრა და წავიდა სანახავად, მე რა ვიცი, მე ეგრე ვიცოდი და თუ არა და რა შარში გამხვიეთ კი და კითხე ძია შენს აქ რა. მერე მაცდი რომ შეკარგო შენ ა? გაიც მოიტადე მეროდე ტრაილერში და მოალმეცა რა. ო, კაი, მალე მოდი იცოდე კაცო, ვა. მიდი. რა ხდება, კაცო, გამაგებინე ხომ მშვიდობაა ძია? არაფერი, შვილო. ხო იცი მამა შენის ხასიათი. აგლიჯა და წავიდა მიტოითან. დედა შენი კიდე ნერვიულობს. აი, მე ჯერაც არა უგლეჯია და არ წასულა რა. ეგეც ხო იცი რომ ცალკე გიჟია კიდე ეგა. ეს რო წავიდაო, ეთო ინერვიულებსო, დგაა და ტირის, მე რა გავაკეთო? დაიცა, დაიცა, დაიცა. თუ თავის ძმასთან წავიდა, მე რატო უნდა ვინერვიულო? თედო! აი ეხლა გამეცი პასუხი, რა ხდება მეთქი სახლში დროზე? შვილო, აი ექამდე მოხვალ და მე რა დაკითხვა მამიწყე. ეგ სახლი, ეგ დედაშენი, ეგ ბებია შენი. მოდი გაიცი მავცილდით ყველანი თავიდან რა. ქვეყანა საქმე მაქვს ჩემი. ხო და წადი და წადი რა. უ. ძნელია ოჯახი უკაცოთა რა. აი ეხლა ეგ სუფრა არ უნდა იყოი გაშლილი ჰა. ჩვენი კაცები არ უნდა ქეიფობდნენ და ეგე პლიტაზე ერთი გემრიელი ყაურმა არ უნდა იდგეს. რა უკაცო ოჯახი, ო? რეებს იძახი. სადა იხედა მაგ უკაცო ოჯახს? მი ხო გამახსენდა. ერთი კვირაა კაცი არ მინახავს და რა. მოგენათ რა? აი მაინც რათ არ მეუბნებით სიმართლესა რა. ხო ვიცი რო არ არის მიტუასთან და ე რაღაცაშია საქმე, ჰა? არა დავუშვათ და ეგრე არის. რა შენი საქმეა სად არის და რა მოხდა, ჰა? გირჩევნია თქვენ მითხრათ სიმართლე. თორე ისეთ რამეს მოვიფიქრებ, ხო იცი, მთელ სოფელს ავალაპარაკებ. ხო გითხარი ესა, ძალიან გაშინაურდება მეთქი. შენა გოგო, ხო არ გინდა რომ ორი წლის წინანდელი ჭიტლაყი გავიმეორო? აი მე დაგვანებე რა ნანულ, თავი ადამიანი არა ხარ ხო? დაგანებებთ, განა არ დაგანებებთ, მაგრამ მე არ ვიყო ნანულა ჭყიტაშვილი ჟრატაშვილისა, სიმართლე თუ არ გამიგო რა. ვა, ნანუ! ბაბუილა გამატარე ერთი რა. ამას რაღა უნდოდა აქა? ჯერ გამარჯობა თქვი, რამდენი ხანია არა ყოფილხარ აქა. არცა ნანულას შემორიგება იცი და არც კიდევ სხვადასხვა რამეები. ხშირად იარე და გეცოდინება. სად არის კარგი? ვინ არ გათხოვილა, მაგრამ მშობლები არ დავიწყნიათ? აი მე იქნება ამ ომას უნთქოთ და მერე დამქოთოთ რა იყო თაფლობისთვის არა გქონიათ. უიბე გოგი. მოდი დაჯექი მოიყეცი. როგორ ახართ ამა? კარგად. დედა, მამა სად არის? თავის მართავ, იჩხუბეთ? შენ შამ რამე? დედა, იჩხუბეთ მეთქი? იჩხუბეს? ციალა როგორ არის შვილო, ხო არ გაბრაზებს? ოე, რასაც გეკითხებით ეხლა იმაზე მიპასუხეთ თქვენა. იჩხუბეთ მეთქი? ოებით ელაპარაკე შენ დედაქეს. იმიტომ მოხვედი რომ ნენებები მამჩელო აქა. არა, ჩემი ნივთების წასაღებად მოვედი. აბა მაშინ ჩვენ სანახავად ხო არ მოხვიდოდი აქა. აღარ ვიცი რა სჯობია, სიმართლე უთხრათ თუ იყოს ესე როგორც არის. სიმართლე რო კარგი იყოს. რამდენი რამე გეცოდინებოდათ შვილო. რეებს იჯახი დედა? რეებსაც. ეთო? გოგო, რას ამოგვირეცხე გულიდან, ჰა? თუ გოგიტა ხო არ გიშლის ჩვენთან ურთიერთობა? ქალო, გოგიტამ მე რა უნდა დამიშალოს, მანქანა გვაქვს დასაშლელი, ის ვერ დაუშლია. გეკითხებით, სად არის მეთქი მამაჩემი? თქვენ პასუხს არ ამცემთ. თქვენ მე ნანულა ხო არა გგონივართ, რომ რაღაცებს მიმალავთ აქა. იჰე. გითხარი გო, რომ ჯანდაბაშია ძოზანაში და გოუსავლეთში თქო. აკი მიტოსთან არისო. მემრე, მიტო სადაც ცხოვრობს? გურჯაანში. ხო და ეგ არის. მე ესე იგი სერიოზული არაფერი არ არის და უბრალოდ ესე დაქეიფობენ? ეხლა ეგ გაგიკვირდეს მამაშენისგან რა. ო, დედა, მაგრამ ტელეფონიც გათიშული აქვს და ვნერვიულობ, კაცო. ეხლა მაგანაც პირველად გამორთო რა. იგე აქ დასჩენია სატენი. შენი გამოსწორება არ იქნება, იცოდე. ადექი გამოდი ეხლა. ენატრები ბებია შენს დეენახე. თუ გენატრებით და ხედავთ რომ არ მოვდივარ, არ შეგიძლიათ ამოხვიდეთ, თუ შორსა ვცხოვრობ, დედა. აი მე რეებს ალაპარაკობ, ქალო. მე ეხლა ეწერასი და ციოს დუეტის მოსმენა შემიძლია? ადი, წამოდი, გამოდი. სად არის ეს კარგ რატო აღარ მოდის ბიჭო, სად არის რა? ბიჭო, ჩვენ რო ჩავიდეთ სომხეთში და მივადგეთ იმ ქარხანასაც მუსიკებისა, ხო ვიცით გზა მაგიდე დაცვადი. გიჯი ხო არა ხარ ბიჭო შენა, სად ჩავიდე, ვის მივადგე ერთი გამაგებინე. რომ ითხრან ვინ ხარ, საიდან მოხვალ, ამ ფული სად არისო, რა უთხრა? ო, რავი მაგიდე დაცვადი. ბიჭო, ძვირია ისე სანტა კლაუსის ტრუსიკები. სანტა კლაუს კი არა, კელვინ კლაინი, ბეცო. ო. რავი ოქტავო ისე 7 ლარი ღირს და იგრე არ ვიცი. რასაო ბიჭო? ისე თავიდანვე არ მომეწონა მე ეს რეისი. რეისა პერაშკის სუნი რო არ ազდის, ის რეისი თავიდანვე განწირულია ძმა. კარგი, ხო, გიყიდი მაგ დედა პერაშკი, რა გადამახურეს ეგრე იცი ძმა შენა, ხო. დამაცა ერთი პროსტო გია დაურეკ. ალო პროსტო გია. ბიჭო, ჩვენ უკვე აქა ვარ ძმაო და ის შენი ძმაკაცი არტურა კიდე არ აპასუხობს ტელეფონზე. არ შენა? ხო და სულ არა მკიდია რა, შენ მავცემ ფულსა რა. გამიტიშა მე ამის ძალად ბიზნესმენი კარგის რა. პროსტა კი არ გაგითიშო ბიჭო. გინდა გავთიშო მაგას ჰა? დაიცა ბიჭო, რა დროს ეგ წამო დავწყდეთ გავიყინე ძმაო რა. ხო. გასაგები რა უყავ ბიჭო? ვერავინ შიგნით ჩავტოვე. და კნოპკა ჩაწეული დაიტოვე? ვაიმე. ო, პაპაჩემი ეგრე აკეთებდა ხოლმე, მე რა ვიცი მაგიდე დაცვადი. ეგ სადმე გვემძრა რა, აგრე შენ ჩემთან რა გინდა ვერ გავიგე რა. არაფერ არ გიღებ ბიჭო. ამიდე და ვიცი რა. ჰა, აბა, მოიყეცი. ძალიან ხო არ ერევიან შენ და გოგიტას ცხოვრებაში ციო და ბაკურა. გოგიტასაში ხო, ეხლა და ჩემსაში ვერ მივართვი. ო, რას ამბობ? თავის ჭკუაზე რო ყავს სიალას გოგიტა კი ეტყობა, კი. ეთერას არა ყავს თავის ჭკუაზე თედო? ეხლა ციალას ჭკუა და ჩემი ჭკუა შეადარე ერთმანეთსა. კარგი ბებო, ეხლა შენ ხო იცი რომ ყველაზე ჭკვიანი ბებო ხარ მთელ მსოფლიოში. თორე არა რას ამბობ? იოი, შენი მამამთილი ძალიან მყრალი კაცი არის და შეცხუ არ გაგინებს. მე არა, ქალო, მაგრამ ვაიმე, ყველაფერს აგინებს. სიალას, ქათმებს, ძროხას, ყორცს, შკაპს, არ ვიცი. ის შენ ოჯახში საჭიროა პალაჟენიის დაყენება. ვფიქრობ, რომ ამოსასვლელი ვარ. მე ჩემი ამინდი დაყენებული მაქვს. ეხლა გოგიტასაც დაუყენებ, ციალა ნელ-ნელა კარგავს უკვე მართვის სადავეებს. მე რას ამბობ შვილო? ეგ ქალი არ გადაიკიდო. დედამთილი წამყვანი ძალა არის ოჯახში. არა კაცო, სულ სიცილხარხარში ვაკეთებ აი მაგ ყველაფერს რა. დაილება? ოი მე, იგე სიძემაც გვიკადრა. მოდი ბიჭო. როგორ გამოლამაზებულა ეს აჰა. ბევრს ხო არ აჭმევ გოგო არ გაგისუქდეს. ეგეც მელა არ გოგიტა. რა გინდა გოგო რა გინდა? 10 საათი ღამეა ა კაცი. ოი მე 10 ღამეა მაშ რა არის ბიჭო? ხო და ჯერ სანამ 5 საათია იმდენი უნდა გაჭამო, რომ დილის 10 საათამდე გეყოფინო. მადლობა მაროდეით, მადლობა. ნიხოძია სად არის? კარგია შვილო რომ მამას არ ეძახი. ხო. თავის ძმასთან არის, მიტოთ. შვილო, აი ეხლა ველაპარაკებოდი ეთოსა, რომ ციალასა და ბაკურასა მეთქი პატივი უნდა სცე მეთქი, რასაც გეტყვიან ყველაფერი უნდა დაუჯერო მეთქი. გიჯერებს შვილო? ხო, მაშ მეცა და იმათაც. ხო, არ დაგვიჯერებს და კარგი გოგო, კარგი. მაგარია, მაგრამ მიყვარს. ბევრი დარჩა ნეტა კიდე მაგიდე დავაყი ამავივიდა ფეხები. ალბათ ეს 12 კილომეტრი. აი დედაწერი. აი შენ კარგი ვინ გეკითხებოდა შენ კნოპკი ჩაწევა ბიჭო? რავი მე ძალით მინდოდა კაცო რა. ბიჭო, ისე იცი შენა ფეხით სიარული ჯანმრთელობა რო არის. ო ეგე მამირჩა უკვე რა დიყულიტი. 1-3 კილომეტრის და გაციებული რო ვარ ეგეც გამივლის. მართლა ბიჭო. ეგა შაკრულობასაც ხო არ მკურნალობს ჰა? აი მე ქვაც რო არ აგდია რომ დაკრე თავში რაღაცა რა. აი ხო კაცო წამო იქნება მალე მივიდეთ მაგიდე დავატინე რა. ოხ დედა ბიჭო. კარგი გოგო, აი ეგრე ნუ შეხურებ პირში ბიჭსა. არ შეერგება. არც უნდა შეერგოს კაცო, გასუქდება. რა გინდა გოგო შენ ამდენი ხანი არ გამსუქებულა, ეხლა რა გამასუქებს? თან თავის თავი გამხდარი რო გონია რა. კაცები ცოლს რო ირთავენ, მერე სუქდებიან, ეგრეა შვილი. არაფერი მსუქანიც არ არის, მშვენიერი ბიჭი არის. შენ ამათ ნუ უსმენ გოგიტ, გადაიღე გინეცვალი, გადაიღე. მიდი. მადლობა მაროდეი. ესე იგი მიხოძია თავის ძმასთან არის, ლიტოსთანაა. ერთი კვირაა კაცო. რა აძლებინებს ამოდენა ხანი იქა? ეთყობა მაგრად აქ იპოვენ. ხო, შვილო, ხო. მოვლით. ხურჯო ვაკითხოთ ერთი, ა? მამენაც რა მიხორთან ხეიდი, ხო? აი მე, ხო შენ დაიკარგე, მიდი აბა. არა, შვილო, სად შევაკითხოთ? ეხლა ეგენი სახლში კი არ ისხდებიან. მოდებული იქნებიან მთელ კახეთს. მიხოი გურჯაანში ერთ დღეზე მეტს კი ვერ გააჩერებ. ხო, არა. ხო, არა. ვინც ცივა ეხლა, აბა, ვერც სანადიროთ იქნებიან, ვერც სათევზაოთა. სად არიან ნეტა? შენ რა ნანულასავით გვაპარებ რაღაცებს, არა ხო არაფერი იცი შენ, ა? რა ნანულასავით გაპარებს, სიძეა და აინტერესებს თავისი სიმამლი სად არის რა, უფლება არა აქვს? როგორ არა აქვს, კაცო, როგორ არა აქვს, მაგრამ ნუ გეშინიათ, მიხო არ დაიკარგება. თქვენ ახალგაზრდა ოჯახს მიხედეთ. ჩვენზე ნუ ინერვიულებთ. სანერვიულოდ არის საქმე. უიმე ისევ აბა გაჩემდეს აბა. გოგიტა ადექი. მე ეს ჩემი ოჯახი მგონია და ეგ რაღაცეებს მიმალავენ, წავედით. რა გეწყინა შვილო, რა გეწყინა, ჰა? არაფერიც არ მეწყინა, კაცო, გვეჩქარება, წავედით. რა აცადე, რა აცადები ის, გო შეჭამა. ადექი. მოდი. მე უიმე გვეჩქარება. მოდი გოგო, მოდი. მე რა უცნაური ხარ, გო? მადლობა არ ძალიან წაუგდია ლეკვივით ამ მამაძახს ამასა ეს ბიჭი. მიდი აბა შვილო, თედოსთან დარეკე. ჩააღწიეს თუ არა სომხეთამდე, მიდი. დაურეკე წეღანა და გამორთულიაო, ეტყობა რომ გადაკვეთეს საზღვარი უკვე. მაშინა ჩვენც დავწვეთ. დავიღალე ძალიანა დღესა. მიდი ხო, შენ დაწექი და მე აი მივალაგებ აქაურობა. მერე მიხოს მივწერ, იქნება გამოჩნდეს რა. მე შენ მოგიკვდეს დედა შენა. რა დღეში ჩაგაგდო მაგ ვირმა მაგანა. არიან ბიჭო. არა ბიჭო, რა კიღა მოაღწიეთ, რა ეძებ კაცო შენ. ამის მერე შენ სახლში არავითი ხარ? რა სახლში ბიჭო, კლიტი კრუტი ტრუსიკი გარეშე როგორ მივიდი სახლში პასუხ. კელვინ კლაინი არის. რაიმე რაც არის მაგ იყიდა. ვა. ბიჭო, სადმე უნდა ვიყიდო ხვალ ეგენი რა, თორე ისე ვერ მივალ მე სახლში. დაიცა კაცო, მაიტა. მაიტა ფეთს ჩაუყენებთ რა. ცივია ეს რა მინდა დავაწვე. ჩუმად ბიჭო, ჩუმად დაიცა. ეთერამ არ გაიგო, დილაზეც მეყოფა მაგიტო. ო, მიდი ბიჭო, მიდი. რა ფოთანო ბიჭო, შეუკეტე დროზე კაცო. ვა.